მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Minecraft Survival-ს, ოღონდ ანუ იმ მაპს რა, YouTube-ზე რა ვიდეოებსაც ვდებდი ხოლმე რა. და დავიწყეთ ახლა თამაში. დღევანდელ ვიდეოში ვაპირებ, რომ გავაკეთო ფერმა და ანუ წინა ეპიზოდში ეს ვინც იცით საძინებელი გავაკეთე და დღეს უნდა გავაკეთო ფერმა რა. ფერმა კი მაქვს, მაგრამ შემოვღობო და წყალი რაღაცა ჩავასხა და ნახავთ რას გავაკეთებ. წავედი ეხლა გარეთ. აი ეს უნდა შემოვღობო. მე სული, აუ შენი. და საით გავაკეთო ეხლა ეს? მანამდე ხე მაქვს? კი, ხე მაქვს. მაგრამ ხე არ მინდა. ეხლა ამით იმას გავაკეთებ ღობეებს. მოდი პირველ რიგში ეხლა ჩვენ ძროხებს ვაჭამოთ. იმიტომ ძალიან დიდი ხანი ამათ არ უჭამიათ. არ უჭამიათ, ხო. ვიდეო რამდენი ხანი, ანუ ერთი თვეები არ დამიდია რა, ანუ ამ სერვერის ვიდეო თორე ისე ადრეც დაიდო, გუშინ წინაც დაიდო მეგონი ვიდეო რა. მე და ჩემი ძმა რო ვიყავით ეგ ვიდეო და რავი, თუ კიდე გინდათ რომ გადავიღოთ ჩემ ძმასთან ვიდეო, პრობლემა არ არის. დავიწერეთ კომენტარებში და გადავიღებ. აი ამ ადგილზე გავაკეთებ ეხლა ამ ადგილს მოვასუფთავებ და დავიწყებ უკვე ფერმის აშენებას. აი ეს ადგილი უკვე მოვასუფთავე და ეხლა დავიწყებ უკვე გაკეთებას. მოვრჩი უკვე აშენებას. აი ეგ და ეხლა მოვიტან ამებს გადმოვიტან აქეთ. ეს რა არის ჯერ ბლოკი, ხო, ბლოკს გავაკეთებ. მაგრამ ჯერ მოსული არ არის, მაგრამ მერე უნდა გავაკეთო ქათმებიც უნდა მოვიყვანო, იმიტომ რომ ეს ეხლა თივას ხო დამიგდებს. თივა და ქათმები საჭმელი ბალახი იქნება და ბალახი ვის ვაჭამო რა და ქათმები შესჭამენ და საჭმელი მექნება უფრო ბევრი. აუ ძალიან ბევრია ჩემი. თქვენ კიდე არ დაგაწერეთ ვიდეოზე ლაიქება და არხის გამომწერა, რომ უფრო მალ-მალე დავდო ვიდეოები. და ავიდეთ 100 ფოლოვერზე. უფრო მეტი ახალი მაყურებელი მეყოლება და ჩემთვის ეგ ძალიან კარგია და უფრო მალ-მალე დაიდება ხოლმე ვიდეოები. მე მგონი პატარაა ეს ფერმა, არ მეყოფა. ჭამია, ჰა. აი აქ ესე მოხდა, რომ ბევრი მქონდა ეს ბლოკი, ხო ბლოკია ეგ. ბევრი მქონდა და სამად წამეღო, ხო არ გადავკრიდი და ეს გავუშვი ერთიანობაში სულ ბლოკად და ეხლა ამის გვერდზე გავაკეთებ ზუსტად ესეც. ამას მოვანგრევ და აქ მერე გავუშვებ ვიწ რა, თივას გავუშვებ მერე აქ და იმედია ლამაზი გამოვა რა, მანამდე ესეც გაიზრდება. წავალ ეხლა მე ძროხებს ვაჭმევ და რავი რა, კიდე ამის გადავიღებ. თუ ბევრი ლაიქი იქნება ამ ვიდეოს, შემდეგ ეპიზოდში ქათმებს მოვიყვან და მაგ ფერმას გავაკეთებ. აი ეს ვიდეო აქ მორჩება და თუ მოგეწონათ ვიდეო, ლაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი.